თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის არჩევნებისთვის ემზადება 100 მანდატისთვის 159 კანდიდატი იბრძვის. თვითმმართველობის თავმჯდომარეობის მოსაპოვებლად 3 ორგანიზაცია და 6 დამოუკიდებელი კანდიდატია რეგისტრირებული. სტუდენტთა ნაწილი აცხადებს, რომ მათ რეგისტრაციასთან დაკავშირებით პრობლემები ხელოვნურად შეუქმნეს. არჩევნები 18 მაისს ჩატარდება. Universitetis fasadze gakruli uzarmazari baneri studentebs archevnebshi ertiani studenturi mozdraobis mkhardajerisken moutsodebs. Sva studenturi organizatsiebis ganxadebisgan ki kholod es darcha. Studentebi fikrobe rom mat ganxadebebs shegnebulad azianeben. Levan Lortkipanidze meore kursis studentia. Man archevnebshi sakutari kandidatura damoukidoblat tsamoaqena, tumtsa registratsiis protsesshi problemebi sheekna. სპეციალური ჯგუფები არსებობდნენ, შეგვიძლიათ ასეც ვთქვათ, რომლებიც დადიოდნენ და ცდილობდნენ, რომ ხარვეზიანი მონაცემები შეგვეტანათ ჩვენს სიებში. აღმოჩნდა, რომ პირველ ჯერზე, როდესაც ჩვენ რეგისტრაციაზე უარი გვითხრეს, ყველა დამოუკიდებელ კანდიდატს ერთი და იმავე ადამიანის მიერ ჰქონდა არასწორი მონაცემები მიღებული. არჩევნებში მონაწილეობის მსურველ სტუდენტებს ხარვეზების გამოსწორებისთვის უნივერსიტეტის საარჩევნო კომისიამ ვადა ორ შაბათამდე მისცა, თუმცა სტუდენტთა ნაწილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას უნდობლობას უცხადებს, რადგან ის მთლიანად ერთიანმა სტუდენტურმა მოძრაობამ დააკომპლექტა. ესკოს მხრიდან არ შექმნილა არავითარი პრობლემა პირიქით ნებისმიერი კანდიდატი და მონაწილეობის მსურველი სტუდენტი დათანხმდება იმ ფაქტს, რომ აბსოლუტურად ყველანაირი პირობა იყო იმისათვის შექმნილი, რათა მათ ნებისმიერ საშუალებით შეძლებოდათ რეგისტრაციის მოხდენა. შეიძლება ითქვას, რომ მათ ცესკოს ერთნაირი მიდგომა ჰქონდა ნებისმიერ კანდიდატთან დაკავშირებით. ერთიან სტუდენტურ მოძრაობას ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაში ზედავებიან. სტუდენტები ყვებია, რომ უნივერსიტეტის ბიუჯეტით დაფინანსებულ ექსკურსიებზე მათი სააგიტაციო ბუკლეტები რიგდება. ერთიანი სტუდენტური მოძრაობის წევრები კი ამბობენ, რომ ისინი უფლებამოსილების ფარგლებში მოქმედებენ. ქონდა უფლება გამოგვეკრა, ანუ მონაწილეობა მიგვეყო ამ არჩევნებში. რაც შეეხება ექსკურსიებს, ექსკურსიები ეწყობა სტუდენტური თვითმმართველობის მხრიდან და ნებისმიერ სტუდენტს შეუძლია მასში მონაწილეობის მიღება. სტუდენტური თვითმმართველობის არჩევნები ორ წელიწადში ერთხელ იმართება, თუმცა ამ არჩევნებს წლებია ერთი გამარჯვებული ჰყავს.